დღეს აგიხსნით ადამიანების 99% როგორ არის მონობაში, რომლებსაც გონიათ რომ თავისუფლები არიან და დაგისაბუთებთ სულიერი ადამიანი ჭეშმარიტად თავისუფალი როგორ არის. რეალურად ვისაც გონია რომ თავისუფალია მონურ მდგომარეობაშია და ვიზეს გონიათ რომ ვერ არის თავისუფალი, ის ჭეშმარიტად თავისუფალია. მაგალითად ტიპიური თანამედროვე ადამიანი ფიქრობს რომ ტექნოლოგიებს აყოლილი ყველა ამ ტრენდებს რაც ხდება გარეთ გამოდის და ფიქრობს რომ მე ჭეშმარიტად თავისუფალი ვარ. სერიოზულად ფიქრობ მაგას? რასაც მინდა იმას ვაკეთებ, მე თავისუფალი ვარ. შენ თუ ამ ნაშრომს ბოლომდე მოისმენ, აღმოაჩენ რომ აბსოლუტური მონახარ. დღეს ადამიანი ყველაფერს აკეთებს, მაგრამ ფუნდამენტურ შინაგან თავისუფლებას ვერ გრძნობს. გამუდმებით რაღაც უნდა, ან რაღაცის შეძენა უნდა, ან ახალი სამოსი უნდა, ან რაღაც უნდა ყოველთვის ვერ კმაყოფილდება. ტოტალური ველური შიმშილის დაუკმაყოფილებლობის მდგომარეობა აქვს. გამოვა მეორე, გაყიდა სული, ფულისთვის ყველაფერი იკადრა, ზურგში ჩასცა, ისქნა, იშოვა დიდი ფული, ძვირადღირებული ავტომობილი, ძვირადღირებული სახლი, რემონტი ყველაფერი აქვს და წავა სადღაც დასასვენებლად და თავისუფლება რა კარგი ხარ, მე მივაღწიე თავისუფლებას. აი ყველა ამ მომენტში რაშიც მეცინება, მიხვდებით რატომ მეცინება, როდესაც ფუნდამენტამდე მივალ. ვერ შეავსო ვერაფერმა ადამიანი ფუნდამენტურად და გარემო ფაქტორებში ეძებს თავისუფლებას. მივიდა ტაძარში, მაგრამ იქაც ვერ იპოვა თავისუფლება, რადგან იქ პირიქით მონობა შესთავაზეს. ვერ გაიგო. დღეს მორწმუნეთა 99% ვერ იგებს ღმერთს. დაშიფრულია რელიგიაში ღმერთი ადამიანებისთვის, რომ ჩამოკიდებული იყო კონკრეტულ სულიერ მოღვაწეებზე, მაგრამ ეს ცალკე წახნაგია. მოკლედ ვერსად ვერ იპოვა ღმერთი, ვერსად ვერ იპოვა თავისუფლება და ისევ ფულს დაუბრუნდა და ისევ ამ ყოფაცხოვრებით მდგომარეობებს. ამიტომაც არის დღეს ადამიანები ფულში ეძებენ თავისუფლებას და სხვა მდგომარეობებში. აბა რატომ ვერ პოულობენ თქვენი აზრით რელიგიაში თავისუფლებას? გიორგი ახლა რატომ კრეხლობ? ნახეთ, ხალხი დადის ტაძარში შაბათ-კვირას და მაფიოზები და ნაძირლები არიან. ეს არ არის ღმერთის პოვნა. მე ვლაპარაკობ ფუნდამენტურად ღმერთის პოვნას. ვერ პოულობენ ისე როგორც საჭიროა. ვერსად თუ თავად არ დაიწყო ჩაღრმავება ფუნდამენტურად საკუთარ თავში და მინიმუმ მოძღვარი რასაც ეუბნება იმას თუ არ აკეთებს. მაგალითად მოძღვარი თუ ეუბნება მარხვა დაიწყე, დაიწყო მარხვა. სული გაასუფთავე, დაიწყო სულის გასუფთავება. ეს ეხმარება. მაგრამ თუ სტანდარტულად დადის და მოდის და მოძღვარი უწერს გალაჭკას, რომ აი შენ ჩააბარე დღეს იყავი გილოცავ. ვერ პოულობს თავისუფლებას. ვერც აქ, ვერც იქ და ისე უბრუნდება ფულს. ისე უბრუნდება მატერიას. მარტივენით რომ თქვა. და სასაცილო იცით რა არის? უბრალოდ სატირალი, მაგრამ მოძღვრებიც კი ვერ არიან თავისუფლები. უბრალო ადამიანებზე და ფსიქოლოგებზე და სხვა დანარჩენებზე რომ არაფერი თქვა. რატომ? იმიტომ რომ შენ თუ ჭეშმარიტად ღმერთთან ვერ ხარ, თავისუფალი ვერ იქნები. დააკვირდით, რამდენი მოძღვარია თავისუფალი, რამდენი მოძღვართან მიხვალ და ლაღად დაგელაპარაკება. არიან ბევრნი და დაგელაპარაკება და ძალიან მაგარია. უამრავი ისტორია მომდის, რომ აი გამიღიმა, ესე დამელაპარაკა არიან. მაგრამ უმრავლესობა შებოჭილი მონა. რომ დაელაპარაკები, ისეთი უჭირავს, აი გეგონება საერთაშორისო კორპორაციის დირექტორთან მიხვედი და ოფიციალურად უნდა ელაპარაკო. მიხვდით, ვერ არის თავისუფალი. თავისუფალ ადამიანთან შენ უნდა შეძლო ილაპარაკო გლეხურად ნებისმიერ მდგომარეობაში. ის უნდა აკეთებდეს ამას. ვერ აკეთებს დღეს მოძღვრები ამას. ვერც ვერავინ ვერ აკეთებს ფაქტობრივად. მარტო თავისუფალი ადამიანი აკეთებს, რომ გენიოსია, გენიალურია და გელაპარაკება, მეიცადე, ბიჭი, ეხა პეტერა წევეი, წამები, მოდი აგერ. ყველა ენაზე გელაპარაკება, თავისუფალია. არ აწუხებს იმას, შენ რას იფიქრებ, როგორ იფიქრებ. იმდენად თავისუფალია, რომ მასთან თავს გძნობ, როგორც მთაში სუფთა ჰაერს უნთქავდე ისე. ამ სამყაროში არავინ არ არის თავისუფალი, გარდა ჭეშმარიტად ღმერთთან ყოფი ადამიანისა. გააცნობიერეთ ახლა რას გეუბნებით. ყველაფერს აგიხსნით ფუნდამენტში. რატომ? იმიტომ რომ ღმერთი შენში როცა შემოდის, თავმდაბალი ხარ. თავმდაბალი რომ ხარ, არ ფიქრობ, ვინ რას იფიქრებს შენზე. კორპორაციის დირექტორად იმიტომ უჭირავს ზოგიერთ მოძღვარს და ადამიანს თავი, რომ კომპლექსები აქვს, ბნელი ბოჭავს, ბნელი ყავს და თავმდაბალი ვერ არის. სარგადაყლაპული ვითყავს ბნელს, ესეთი ადამიანი. ამიტომაც არ არის ლაღი. ამიტომაც ვერ ელაპარაკები თავისუფლად. ბნელს ყავს მოჭიმული სიმივით. აბა ბნელს რა შეჭირდება შენ რომ მოდუნდე თავმდაბლობაში იყო, ვიღაც მოვიდეს და გითხრას, რა უვიცი ხარ? და ამაზე რომ უპასუხო, ხო, რა ვიცი, ალბათ ვარ. ღმერთის მდგომარეობაში რომ იყო, მოდუნებულად, თავისუფლად, არ ჭირდება ეს. ამიტომ დღეს ყველა არის მონობაში. ღმერთთან თავისუფლებაში ხარ, თავმდაბლობაში ხარ, არ გაღელვებს გარე სისტემების პროგრამები, რომ ესექენი თუ არა ვერ იქნები ბედნიერი, ისექენი თუ არა არ იქნები ბედნიერი, მარტო ღმერთს უსმენ. ღმერთი გეუბნება, ჭამე პური წყალი დალიე, ბედნიერი იყავი
სიკეთი აკეთე, მე ვარ შენს გვერდით, ურაფერზე ნუ იღელვებ, არ აღელვებს ეს ადამიანს ძვირადღირებული ავტომობილი ეყოლება თუ არა, ძვირადღირებული ავტომობილისთვის ადამიანს ზურგში დანას არ სცემს და სულს არ ყიდის. გესმით? თავისუფალია აბსოლუტურად. ის და უფალია, თავი და უფალია. ბნელი რას აკეთებს? ადამიანს ეუბნება რომ გარყვნილების პიკზე მიდი, რაც გინდა აკეთე და ვითომ ეს არის თავისუფლება, მაგრამ აბა მიდი და არ გააკეთო ეს. აბა მიდი არ იყო გარყვნილი, აბა მიდი ეცადე თავი აარიდო სექს. მაშინ უკვე დაგეწყება სერიოზული მათრახის გადაჭერა ზურგზე. აბა მიდი, დაიკელი ის ფიზიკური სიამოვნებები, რეები დაგეწყება. შეგაგდებენ საწამებელ ოთახში და გაწამებენ ბნელები შენს გონებაში. და ამის მერე შენ ხარ თავისუფალი, ბოლო მოდელის ავტომობილი გყავს და ოცნებობ ამაზე მეტი ავტომობილი გყავდეს, რადგან თავისუფლებას ვეღარ გრძნობ და უფრო მეტი გინდა და ის ბოლო მოდელის ავტომობილი რომ წაგართვა, შეიძლება მიწასთან გასწორდე და დეპრესიაში ჩავარდე. შენ ხარ თავისუფალი, შენ ხარ მონა. გაიგე? ოღონდ ილუზიაში თავისუფლების. აბა მე შემიძლია შემოვჯდე ველოზე და კაჭკაზე და ვიკატაო ბედნიერად. მიხვდი რას გეუბნები? იმიტომ კი არ შემიძლია ვიკატაო ბედნიერად კაჭკაზე, რომ იდიოტი ვარ. არა, უბრალოდ ეს არ საზღვრავს ჩემს შინაგან ბედნიერებას და თავისუფლებას, მაგრამ შენსაც საზღვრავს. გესმის? ამიტომ ხარ მონა. მონა ხარ უბრალოდ. ამას ვერ ხედავ მანამ სანამ ბნელის ყველა მოქმედებებს ასრულებ. ანუ სანამ მაგალითად აუხორცად ცხოვრობ, სანამ ფულის გამო ყველაფერს კადრულობ, სანამ არ ხვევ ყველა ღვთიურკანონს, სანამ ამ ბნელის წისქვილზე წყალს აცხავ და ანადგურებ შენს თავს, არავინ არ გეხება. კი ბატონო, ვიდი აკეთებ. მაგრამ როგორც კი ჩერდები, მაშინვე ეკლიან მათრახს გირტყამენ და გაწამებენ, სანამ არ დაუბრუნდები საკუთარი თავის წარწმედას. არ ხარ მონა ამის მერე? და ასეთი ადამიანი გავოდის და მე თავისუფალი ვარ. ერთი შენ ხარ თავისუფალი და მეორე რა ვიცი. დედამიწაზე გავრცელებულია ძირითადი მონური მდგომარეობების ფაზები. ფულის მონობა უპირველესი არის. დღეს რეალურად ადამიანების უმრავლესობა ვერცე არ ლოცულობს, ფულზე ლოცულობს. ეს ფაქტია. მართლმადიდებლების კი მონობის პირველ წყარო ჭეშმარიტი მდგომარეობა დედამიწაზე არის ფული. ადამიანის 99% არის ფულის მონა. მაშინ ადამიანი ფულზე ლოცულობს. მეორე მდგომარეობა არის სექსი. რეალურად სექსის გამო ადამიანი ყველაფერს კადრულობს. ყველაფერს აბსოლუტურად. მაგალითად, სექსის გამო ადამიანი ცდილობს იშოვოს ბევრი ფული, რომ შემდეგ მაგალითად ბიჭმა ლამაზი გოგონები იპოვნოს. ქალი ცდილობს იშოვნოს ფული, გალამაზდეს, რომ ლამაზი გამოჩნდეს, რომ შემდეგ ფულიანი მამაკაცი იპოვნოს, რომ კარგად იცხოვროს თავისი წარმოდგენით. გესმით? მეორე მახე რაც არის, ეს არის სექსი. ფული, სექსი, ჭამა და კომფორტი. მე იმას კი არ ვამბობ, რომ ფული ცუდია. ეს სექსი ახლა სიძვა არის და სიამოვნება კარგია, მაგრამ ძალიან დიდი პრობლემაა დამიჯერეთ. ჭამა ის კი არა რომ უბრალოდ მიირთვა. ჭამა არის ის, რომ გაღორებული ხარ ისე, რომ აღარაფერი აღარ გაკმაყოფილებს კვებაში. სულ მეტი და მეტი გინდა და ვერ დაკმაყოფილდი. აი ზუსტად ისია დღეს ადამიანები, ერთ-ერთ საქმეში ვიყავი და ორი მოდელი იყო ჩვენთან ერთად და შეუკვეთეს ყველაფერი, მოკლედ და ვერც ერთი ვერ ჭამეს და უჟმური სახეებით იყურებოდნენ. ვერ დანაყრდა, რადგან რა დაგანაყრებს, გაუმაძღარი როცა არის შენში. მე შეუკვეთე ერთი კერძი და დავნაყდი უბედნიერების სახით ვიყურებოდი თებში. ამიტომ დღეს ადამიანი თავისივე გარყვნილების და წარწმედის მონაა. გესმით? შენ თუ ჭეშმარიტად თავისუფალი ხარ, ვარი თქვი იმ ფიზიკურ მდგომარეობაზე ერთი დღით თუ შეიძლება, ერთი წუთით ვერ შეძლო შეიძლება. ინსტაგრამზე ან ინტერნეტში რომ არ დაგილაიქოს ვინმე, შეიძლება ღამე არ დაგეძინოს. ყველაფრის მონაა დღეს ადამიანი. მეც ვარ რაღაცეების მონა, მაგალითად სოკოსულგურის მონა ვარ, მიყვარს სოკოსულგურში. რა თქმა უნდა, მე სუფთა კვებაზე ვარ და ხორცს არ ვჭამდა, ქიმიკატებს არ მივირთმევდა, ამ ყველაფერს, მაგრამ ხო არის რომ მაგალითად ლობიოს ჭამს მარტო სულიერი ბერი მოღვაწე და ესეთი რაღაცები არ მოქვს, ამიტომ მეც ვხვდები რომ გემრიელი საკვების მონა ვარ, მაგრამ მადლობა უფალს რომ საერთაშორისო მონა არ ვარ, ზოგადად სოციალური მონა არ ვარ, მადლობა უფალს ამისთვის და ხო, რაღაცეების მონა მეც ვარ და ვაღიარებ ამას, მაგრამ ფულის მონა ნამდვილად არ ვარ, გარანტირებულად ვიცი, სექსის მონა ნამდვილად არ ვარ, გარანტირებულად ვიცი, უკვე დიდი ხანია თავს ვიკავებ, დიდი ხანია. ეხლა უკვე ისეთ აზრამდე მივედი, რომ საერთოდ ვცდილობ მარტო სახეზე შევხედო ხოლმე ადამიანს, იმიტომ რომ კაცის ბუნება ისეთია, ყოველთვის სადღაც გარბის თვალი. ვიცი რომ სექსის მონა გარანტირებულად არ ვარ, ჭამის მონა ცოტა ვარ, მაგრამ მაგაც ისე ვარ, სუფთად ვიკვებები, მომხვეჭველობის მონა არ ვარ, ამიტომაც არ ვაჩენ ჩემს სახეს. არ მაღელვებს საერთოდ ვინმე მიცნობს თუ არ მიცნობს. მე ეხლა ისეთ ჭკუაზე ვარ, შემიძლია დავჯდე უპოვართან ქუჩაში, ჩამოვჯდე და ველაპარაკო. შემიძლია მეც გამოვაწოდო ხელი, დამეხმარეთ თქო გითხრათ და შემდეგ უპოვარს გადაუყარო ის თანხა უკან. რატომ შემიძლია ეს? იმიტომ რომ რაც შეიძლება და უფალი შემოუშვი ჩემში და თავმდაბლობაში ვარ და თავისუფალი ვარ, რაც შეიძლება. გესმე? უფალმა მომცა ეს თავისუფლება, ჭეშმარიტი თავისუფლება.
შემიძლია დახეული სამოსით ვიარო, არ დავდივარ, მაგრამ მაინც სულ მაქვს 2 წყვილი ფეხსაცმელი და 2 წყვილი შარვალი და რამდენიმე მაისური და რამდენიმე სამოსი, მაგრამ კარგად ვიცმებ გემოვნებიანად. გაჭირებაში არ ვარ, ბევრ რაღაცას ვაკეთებ, საქმეებს, ფინანსებს ვაბანდებ გარკვეულ საკითხებში, რომელიც ჩემთვის ფუნდამენტური არის. სამოსის ფულის პრობლემა კი არ მაქვს, ან რაღაც ძვირადღირებული რაღაცების პრობლემა. უბრალოდ იმ დონეზე არ მაწუხებს ეს ამბები, რომ მაწუხებდეს, რომ ამას არ ვაკეთებ. თავისუფლად ვარ. არ მაფიქრებს, მაგალითად, ბოლო მოდელის iPhone-ი მაქვს თუ არა. არ მაღელვებს ტრენდები, არ მაღელვებს ეს ყველაფერი, თუმცა ტრენდები და ყველაფერი ვიცი. გამათავისუფლა ღმერთმა ამ ყველა მიწიერი მიჯაჭულობებისგან. და ყველა მიწიერი მიჯაჭულობები ბნელის არის და გამონებს. მაქამდე სანამ მას ექვემდებარებით. და თუ გადაწყვეტ რომ არ დაექვემდებარო, მერე გეწყება ჯოჯოხეთი. ეკლიანი მათრახით გამათრახება და წამება, რომ დაუბრუნდე იგივეს. ხალხი ისეთ მდგომარეობაშია, რომ საქართველოში ეხლა კაინე უესტი რომ იყო ჩამოსული 800 ლარი გადაიხადა ბილეთში იმისთვის რომ სელფი დაედო რომ აქ ვარო. აცნობიერებ როგორ მონობაშია ხალხი იმისთვის რომ ტრენდული ყოფილიყო ინტერნეტ მიჯაჭულობებზე და ამ ყველაფერზე აღარაფერს ვიტყვი რომ ადამიანი გამოდვებით იმაზე ფიქრობს აბა ეხლა დღეს რა დავდრო რა ჩავიცვა რა გავაკეთო რომ სხვამ შემამჩნიოს ღმერთმა რომ შეგამჩნიოს კი არა უბადრუკმა ადამიანმა რომ შეგამჩნიოს ხო უბადრუკები ვართ უფალთან მიმართებაში აბა რა ვართ მაგრამ უბადრუკები არ ვართ ღმერთიშვილები ვართ დიდებულები ვართ ამავდროულად ღმერთთან მიმართებაში ვართ უბადრუკები ამ ეტაპს გამოვა მე ის ამხელა თანხარობ გადაიხადა და იშიმშილებს ნორმალურ საკვებს არ შეჭამს გესმით როგორ მონობაში ადამიანი იყიდის ძვირადღირებულ ავტომობილს და დასასვენებლად ვერ წავიდა დრო ვერ გამოძიმრა საკუთარი თავისთვის რომ ჯანმრთელობას მიხედოს სულიერებას დაუთმოს საკუთარ თავს დაუთმოს დღეს ადამიანი ცხოვრობს სხვისთვის ოღონდ ფიქრობს რომ თავისთვის ცხოვრობს და ბნელისთვის ცხოვრობს დღეს ყველა ოღონდ ამას ვერაცნობიერებს იმაზე აღარაფერს აღარ ვამბობ რომ ვერაფერს ვერ ლაპარაკობთ მაგალითად რამე თუ არ მოგწონს ვერ იღებ ხმას ნახე შენ შეიძლება რაღაც არ მოგეწონოს და გარემოდან გამომდინარე ეს არ შეესაბამება ეტიკეტს და ხმას არ იღებ ანუ ჩაგრავ შენს ჭეშმარიტ სულის მდგომარეობა შიგნით მაგრამ გამոխვალ და ვიღაცას დედას აგინებ ეს არ არის თავისუფლება იცი რა არის ყველას რომ მიაგებ მისაგებს ყველასთან ისე ხარ როგორც გინდა მაგალითად ვიღაცამ გითხრა ცუდი ხო მშვიდად ეტყვი რომ იცი რა ეს არ არის ხდური არ მომეწონა კი არ განარჩევს სოციალური სტატუსების მიხედვით რაღაც სიტუაცია და მდგომარეობებს არამედ ყველაფერში ხარ თავისუფალი შენ არ ხარ ყველაფერში თავისუფალი შენ ვიღაცას დედას აგინებ და გამոխვალ და ვიღაცას დედის გინებას მოუთმენ რადგან ფულს ელოდები მისგან ან რაღაც მიწიერ ფასეულობებს გაიგე ეს არ არის თავისუფლება შენ ვისაც უნდა უთხრა იმას ვერ ეუბნები და ვისაც არ უნდა უთხრა და უნდა იფერებოდე ბნელი იმაზე გაგინებინებს მისი იარაღი ხარ და გაშოვნინა ფული სხვა ადამიანების განადგურების ხარჯზე და საკუთარი თავის განადგურების ხარჯზე თუნდაც სხვა არ გაგინადგურებია საკუთარი ჯანმრთელობა გაანადგურე და ფული იშოვე და წახვედი ხის წვერზე დადექი და ფოტოებში რომ გაქვს ნანახი და გაშალე ხელები და თავისუფალი ვარ რა თავისუფალი ხარ გონს მოეგე გააცნობიერე ჭეშმარიტ თავისუფლება რა არის შიშის მონობაზე არაფერს ვამბობ უამრავი მონობის ფორმა არსებობს დედამიწაზე თუ ღმერთთან არ ხარ გამთლიანებაში რასაც გასწავლი რეალურად ის ყველაფერი მოგანიჭებს თავისუფლებას მიტევება მოგანიჭებს თავისუფლებას ფიქრების კონტროლი მოგანიჭებს თავისუფლებას მოყვასი მოგანიჭებს თავისუფლებას გამთლიანებაში უბრალოდ შენ ღმერთს კი არ პოულობ თავისუფლებას პოულობ თავისუფლებას რა მოტყობა იცი აბსოლუტური ნეტარება ჰარმონია შიგნით ღმერთი გელაპარაკება თავისუფლების დროს და ღმერთი გელაპარაკება ყოველთვის კარგს და ყოველთვის კარგ მდგომარეობაში ყავხარ და შენ რომ ვიღაცას ზურგში დანას ჩასცე საკუთარ თავს ჩასცე თუნდაც დანა ფულის გამო ამ ყველაფრის გამო და ბნელი გელაპარაკება და გაწამებს ვერ ხვდები რომ ბნელი გაწამებს ვერ ხვდები რომ ბნელი შენი წამების ხარჯზე იღებს ენერგიას გაიგე და შენი წარწყვეტის ხარჯზე ბნელი კი არ გაძლევს მას არა აქვს ის არის ქურდი ის გართმევს და გიქმნის ილუზიას რომ გაძლევს თავისუფლება არის შენ და უფალი თავისუფალი თავი და უფალი შენ და უფალი მორჩა სიტყვაში ქართველმა დაგიშიფრა ყველაფერი შენ და უფალი თუ არ ხართ შენ ვერ ხარ თავისუფალი ვერ ხვდები აქედან გამომდინარე და იმ ყველაფრიდან გამომდინარე რაც აგიხსენი ეხლა ვერ ხარ შენი თავის ნების მფლობელ უფალი ვერ ხარ რადგან ღმერთი როდის გაგახსენდა ბოლოს აბა და ღმერთი რომ არ გახსოვს და საკუთარი თავი რომ არ გახსოვს საკუთარ თავზეც ვეღარ მუშაობ საკუთარ თავს ვერ უყმავდები ღმერთსაც ვეღარ პოულობ ფიქრები როგორც გინდა ისე მოდის ქაოტურად ვერაფერს ვერ აკონტროლებ არ ხარ შენი ნების პატრონი ნება გაქვს მაგრამ ნების პატრონი არ ხარ მოპოვებული არ გაქვს შენს ნებაზე მართლობა კონტროლი ფიქრების კონტროლი დაგეხმარება რომ შენი ნების კონტროლი გქონდეს მაგრამ ეს არ არის საკმარისი ღმერთთან უნდა იყოს ჭეშმარიტი თავისუფლება ღმერთი და უფალი თავი და უფალი თავისუფალი და სასაცილო იცი რა არის ისე ხართ დამონებული რომ ნორმალურადაც ვეღარ იცინით ბავშვობაში იცინოდი თავისუფლად გადაიხარხა
გაიხარებდი მთელი გულით და ეხლა მაგალითად ჩემს გადახარხარებას ვიღაც რომ ისმენს ღიზიანდება შეშლილი ვგონივა იმდენად დამონებულია და იმდენად შებოჭილია მისი სიცილი დაავიწყდა საერთოდ თავისუფალი სიცილი როგორია უпростоრეთ ბოლოს როდის გაიცინა თავისუფლად და გულით აღარც ახსოვს დააკვირდით დღეს ადამიანი ნორმალურად ვეღარ იცინის და ყველაფერს რომ თავი დავანებოთ სიცილი ყავს შეურაცხყოფილი ადამიანს როგორ მაგალითად რამდენი მინახავს მე ახლა სხეულის ენა კარგად ვისწავლე დიდი ხნის წინ მიესალმება ვიღაცას გაუღიმებს და როგორც კი ჩაუარა გვერდით უჟმურ სახეს უბრუნდება არ გაუღიმო შეკარგო ადამიანო რატო ბილწავ შენს ღიმილს და ყალბად რატო მიღიმი სოციალური სისტემის მონაცხარ ყველაფერს თავი რომ დაანებო სიცილს შეურაცხმყოფ გაიღიმე ბოლომდე რომ ჩაუარე გააგზელე გაღიმება ყალბად ნუ იღიმი ნუ ხარ ყალბი ღიმილის მონა და ამით ნუ შეურაცხმყოფ შენს ღიმილს და მე რომ მთელი გულით ვიცინი ვიღაცას ეს ეჩვენება ხელოვნურად გაღიმება იმიტომ რომ გონებაში ვერ იჯერებს რომ ადამიანმა შეიძლება იცინოს 5 წამზე მეტი 10 წამზე მეტი ვერ იჯერებს ამას იმდენად ჩაკეტილი აქვს სიცილი და იმდენად ჩარჩოშია მოქცეული მისი სიცილი გულღიაობა და თავისუფლება რომ ჩემი სიცილი ეჩვენება ხელოვნურად და თავისი შებოჭილი დამონებული სიცილი გონია ბუნებრივი რადგან ყველგან ეს ხდება ირგვლივ რა რეალობაში ვართ ზოგჯერ ხო რომ გიყურებთ იცით როგორ რაღაც გჭირთ ადამიანი იცინის და უცებ თითქოს პროპკა დაადეს პირზე უცებ ჩერდება ვეღარ აგრძელებს გულიდან ვერ უშვებს ბლოკავს რაღაც შიგნით ბლოკავს იმიტომ რომ იმდენ რაღაცას აკეთებ თავისუფლება შენ არ გაქვს და ბნელი გეუბნება მორჩა ლიმიტი გაქვს შენ სიცილზე მოკეტე აქ და გაკეტინებს აბა რა დუდა ეხლა ბნელს შენ რო იცინო გულიანად იმიტომ რომ გულიანად სიცილი არის ღმერთის საჩუქარი ეს ღმერთის საჩუქარი ბავშვებს აქვთ დააკვირდით ბავშვები როგორ იცინიან მთელი გულით გადაიხარხარებს და როცა გააჩერებს ხარხარს 1 3 4 5 10 წამი სახე გაღიმებული აქვს და შენ რომ იცინი და აჩერებს სიცილს უცებ სერიოზულ სახეს იღებ გადაგიკეტეს უცებ კრანი თითქოს იმიტომ რომ ბნელი გიკეტავს კრანს გეყოფა ეხა შენ ამიტანი გათამამდი ბედნიერებაში გეუბნება და გაჩერებს მონახარ და ამიტომ მონახარ ბევრი რაღაცის და ამიტომ ღმერთთან როცა ხარ შენ არ გაქვს შეზღუდვა ბედნიერებაში ამიტომ ადამიანი არის დღეს ძალიან ბევრი წახნაგის მონობაში სიცილი შეზღუდული აქვს თავისუფლება შეზღუდული აქვს მაშინ ადამიანი ყველა წახნაგში ნორმალურად ვერ ჯდება როგორც უნდა ისე ვერ დგება როგორც უნდა ისე ვერ დადის როგორც უნდა ისე გარეთ სტატუსები ეს ყველაფერი რაც დაუდეს იმის მიხედვით უნდა იმოქმედოს აქ საუბარი იმაზე კი არ არის რომ შენ რაღაც საზოგადოებაში დაჯდე და უზნეოდ წამოწვე ამას არ გულისხმობ თავისუფლებაში გულისხმობ იმას რომ კომფორტულად ხარ ყველგან და ყველაფერში ყველგან დაძაბული ხარ შენ გესმის ყველგან დაძაბული ხარ იქ მთაზე რომ ახვედი და ხელები გაშალე და თავისუფალი ვარ მე იქაც კი დაძაბული ხარ ფოტოს რომ გიღებენ ფიქრობ რასი ფიქრებს ხალხი შენზე როგორ გაშალე ხელები კარგად თუ ცუდად შენ რომ ჭეშმარიტად თავისუფალი ხარ არავის არ აწუხებს შენი მდგომარეობა პირიქით შენ ყველას ანიჭებ ბედნიერებას შენი თავისუფლება ის იშვიათი ელემენტი ეს შენს ხმაში ვლინდება შენს გამოხედვაში შენს მოდუნებულ სხეულში შენს ხმის ტემბრში ეს იმდენად სასიამოვნოა სხვისთვის სულ რომ დაძონძილი ტანსამოსი გეცვას სხვა ადამიანისთვის ეს არის კომფორტი ამიტომ ეს შენ არ შეგიქმნის გარემოში დისკომფორტს პირიქით ადამიანებს იზიდავ ამით შენი თავისუფლებით რადგან ეს თავისუფლება არის თითოოროლა დღეს გარეთ გიმეორებთ ეს თავისუფლება სულიერ მოღვაწეებს არ აქვთ სარ გადაყლაპულებივით ამიტომ გიყურებენ და გელაპარაკებიან იმდენად იშვიათი ელემენტია ღვთიური თავისუფლება რომ როგორც კი სხვა ადამიანი მეორე ადამიანს შეხედავს ამ თავისუფლებას როგორც უდაბნოში წყალს დაეწაფო ისე გეწაფება ეხლა ნახეთ ჩემს წინაშე რა განვითარების ადამიანიც არ უნდა დადგეს რა სოციალური წარმომადგენლის ადამიანიც არ უნდა დადგეს ფინანსურად იქნება თუ სხვა რაც არ უნდა იყოს და გადაკვეთები მქონია დიდი ბიზნესის მქონე ადამიანებთან იმასთან ამასთან ყველასთან გადაკვეთა მქონია და დღესაც მაქვს ყველა კატეგორიის ადამიანთან მაქვს გადაკვეთა და შეიძლება მე მეცვას ჩვეულებრივად მას ყავდეს პორშე და როგორც კი მელაპარაკება მაშინვე ის ადამიანი ხვდება რომ ჭეშმარიტი განძი მაქვს და თავს მევლება და მეც მევლები რა თქმა უნდა თავს რადგან ის რაღაცებს ველაპარაკები ისეთ მდგომარეობაში ვარ გძნობს ყველაფერს და ხვდება ამ მდგომარეობას ვერც პორშე ვერც სასახლე ვერაფერი ვერ შესვლის ამას ვერ იყიდი ეს არის უიშვიათესი ელემენტი სამყაროში ჭეშმარიტი თავისუფალი მდგომარეობის შეგრძნება ადამიანში შეუფასებელია და ყველა აფასებს ამას უნდა თუ არ უნდა ეს მას რადგან ფუნდამენტურად ღმერთის მდგომარეობა ამიტომ იყავი ყველაფერში ლაღი თავისუფალი მაქსიმალურად განემიჯნე ყველა ამ სოციალურ მდგომარეობებს ვინ რას იფიქრებს შენზე კარგ ფოტოს დადებ ძვირადღირებული ტელეფონი გექნება თუ სხვა რაღაც მაქსიმალურად განთავისუფლდი იმ ყველაფრისგან რასაც გასწავლი გამთლიანებაში და ამ ნაშრომში რაც აგიხსენი და ჭეშმარიტად მიმზიდველი და ჭეშმარიტად ძალით მოსილი გახდები დღეს არიან თავისუფალი მონები კაცობრიობთ რას გეუბნები და ვიმეორებ მეც რაღაცის მონა ვარ მეც მიწიერ
წერის სხეული ვარ. არიან კატეგორია ვითომ თავისუფლები, რომ საერთოდ არ მაღელვებს ადამიანების აზრი, არავის აზრი. ის საერთოდ ბნელის მონა, არავის აზრი რომ არ აღელვებს, არც მეზობლის, მეგობრის, არც საკუთარი თავის, არც ღმერთის. ის თავისუფალი კი არა, მან გადაწყვიტა ყველაფერი ერთ ადგილზე დაკიდოს და სიმახინჯეში გადავიდეს. მაგალითად არიან დასტრესილი ადამიანები, რომ მე ძლიერი ნევრები მაქვს, ვერავინ გულს ვერ მტკენს. ვერავინ გულს ვერ მტკენს კი არა, ყველას ჩაუკეტა გული, გადაკეტა ყველას მიმართ გული. ეგ თავისუფლება და სიძლიერე კი არა, ეს არის შიშის და ბნელის მონობა. მიხვდით როგორ თავისუფლებაშია დღეს კიდე ადამიანები, სრულ თავისუფლების ფორმები არსებობს კიდე. მაგალითად არიან ადამიანები და მე ძლიერი ნევრები მაქვს და ვერავინ ვერ მტკენს გულს და იმდენად გაყინული აქვს გული, რომ გულში არავინ არ შეუშვეს. შენ გული რო ვერ გატკინოს ვინმე და ძლიერი რომ იყო ჭეშმარიტად, შენ გულში უნდა უშვებდე ადამიანს და რომ გატკენს, მაშინ არ უნდა გტკიოდეს, იმდენად ღმერთში უნდა იყო და გული თუ გადაკეტილი გაქვს და არავინ შეუშვი გულში და გაცივებული და რობოტი თუ ხარ, ცუცი კი ხარ, რომელიც ოთახიდან ვერ გამოდის გარეთ და ფიქრობს რომ ვაშკაცია. ასეთი ვითომ ვაშკაცი ქალები და კაცები ტონობით არის გარეთ რომ გახვიდე. ერთთან ქონდა ურთიერთობა 2-თან, 3-თან, 10-თან, 20-თან და გაყინა გული, გადაკეტა გული და მე ძლიერი ვარ, იძახის. და ვერაფერს ვერ გზნობს. გადაკეტილია გული. ძლიერი კი არ ხარ, შიშარა ხარ და გადაკეტე გული და სიძლიერის ილუზიას შეეფარე. ან უბრალოდ თავდაჯერებული კი არ ხარ, არამედ ყველაფერი გადაკეტე. არავის აზრი აღარ გაინტერესებს, აღარც მშობლის, აღარც მეგობრის, აღარც ღმერთის, არავის. მიხვდი? ეს აბსოლუტური სიგიჟია, რასაც ადამიანები აკეთებენ ამ ნაწილში. ბნელის მონა არ ხარ, შენ რომ გული გადაკეტე სრულად ყველას მიმართ და თქვი რომ ყველა ცუდია, აბა საკუთარ თავს ჩაღმავებოდი რა გეშლება. არჩევანში სხვა ადამიანის გარკვეულ ნაწილებში არა. გადაკეტე გული, ბნელის მონა ხარ, ღმერთ შენთვის არ უდგია გული გადაკეტეო. ღმერთმა შენ გითხრა, შეიყვანე, მოყვასი შენი მტერი შენი და სიყვარულში იყავიო. და ამას რომ არ აკეთებ და გადაკეტე გული სრულად, ვისი მონა ხარ? იმის. შენ ფიზიკური სხეულით რომ რაღაცეებს აკეთებ, ეს გგონია თავისუფლება. აი მაგალითად შენ გგონია თავისუფლება რომ გახვედი და ვისთანაც გინდა საწოლი გაქვს. და ფიქრობ რომ თავისუფალი ხარ ამაში. აბა საწოლი არ გქონდეს. ანუ სექსი არ გქონდეს. რამდენი ხანი შეძლებ და საერთოდ შეიკავო თავი ამ ყველაფრისგან. ეგ არის შენი თავისუფლება. შენი თავისუფლება იქ მთავრდება, სადაც ფიზიკურ სიამოვნებაზე ვარის თქმას იწყებ. მარტივად რომ გითხრა, როცა ვარ სიტყვი რაღაცაზე, მაშინ ნახავ ჭეშმარიტ შენ სახეს როგორი თავისუფალი ხარ კონკრეტულ ნაწილში. მაგრამ ვიმეორებ, მეც ვარ მონა გარკვეული რაღაცეების, მაგრამ საბაზისოსი ნუ იქნები მონა. აი, საბაზისოსი ფული, სექსი, ამ ყველაფრის. ძირითადი ამოიღე, ძირითადი და დანარჩენს უფალი გაპატიებს და გამოძვრები ნელ-ნელა რაღაცნაირად. დღეს თქვენ სარგადაყლაპულებივით დადიხართ, ცხოვრობთ და მოქმედებთ, უბრალოდ ამას ვერ ამჩნევთ. თქვენთვის ეს გახდა ბუნებრივი მდგომარეობა. ჩემთვისაც ესე იყო. იცით როგორი სიტუაციაა დღეს? შაქრის მაგალითი სხვა ნაშრომებში მოვიყვანე, მაგრამ გავიმეორებ. ესე იგი, 3 წელია შაქარი არ მიმიღია. თაფლს ვიყენებ შაქრის ნაცვლად და დავტესტე, გავსინჯე თაფლი. ისეთი საძაგელი გემო ქონდა, ვერ აგიხსენებთ. აი, პირდაპირ ქიმიურ შემადგენლობებს გძნობდი. აი, საძაგელი, ცუდი კი არა, საძაგელი გემო. და როცა შაქარს ვიღებდი, შაქარი ჩემთვის იყო ჩვეულებრივი მდგომარეობა. ვერ გძნობდი იმ გემოს. ისე ვერ გძნობთ თქვენ სხვის და საკუთარი თავის სარგადაყლაპულის მდგომარეობას. ვერ გძნობთ ამას, ეს ბუნებრივად მიგაჩნიათ. ვერ ჯდები ნორმალურად, უცხო ადამიანს ვერ ლოცავ, უცხო ადამიანს ვერ უღიმი, თავისუფლად ვერ კითხავ ვიღაცას რაღაცას. ვერ ხარ ისე როგორც თევზი წყალში. შენ დედამიწაზე უნდა იყო ისე როგორც თევზი წყალში. რასაც გინდა, იმას უნდა აკეთებდე ბუნებრივად მოდუნებულ მდგომარეობაში. და თავისუფალი რომ არ ხარ, შენთვის რთულია უცხოს გაუღიმო, მაგრამ ადვილია დაიბღვირო. შენთვის რთულია უცხოს კეთილი სიტყვა უთხრა, მაგრამ ადვილია ცუდი სიტყვა უთხრა. გესმის რა გჭირს? უბრალოდ მონა კი არ ხარ, ბნელის ცუდისქნელი მანქანაც ხარ. და ღმერთთან რომ ვერ ხარ, მაშინსადამე თავისუფალი რომ ვერ ხარ ბოლომდე. ღმერთის სიტყვასაც ვერ უშვებ პირიდან და ბნელისას უშვებ პირიდან. და ერთმანეთთან არის ეს კავშირში. სიკეთის კეთებაში ბნელი გიშლის ხელს, არ გაღიმებს ბოლომდე, მაგრამ ბნელს თუ აკეთებ, ბნელი ხელს წევს და აბა მიდი ბიჭებო, გოგოებო, რაც გინდათ აკეთეთ. ხელს გიწყობს, აბა შენ ვინმეს რამე ატკინე, ბოროტი კომენტარი დაუწერე, ქუჩაში ვინმეს ბოროტი გამოხედვა, ესროლე, შეაგინე, რას ლაპარაკობ, აგერ ხელს შეგიწყო, ბნელი გეუნება გააკეთე და გაქეზებს. არანაირ დისკომფორტს არ გზნობ. მაგრამ როგორც კი გინდა რამე ღვთიური გააკეთო, დისკომფორტი გეწყება. მაგალითად, თუ გინდა უცხოს კარგი უთხრა, დისკომფორტი გეწყება, აბა რას იფიქრებს ის, რას იფიქრებს ეს, მაგრამ უცებ რაღაცა რო გაგაბრაზებს და ცუდ სეტყვი, არ ფიქრობ რას იფიქრებს ის, რას იფიქრებს ეს, არ გაჩერებს არაფერი. ხელს გიწყობს ბნელი, ბნელ მოქმედებაში. ამიტომ ბნელთან არის ჭეშმარიტი მონობა და თვითამოწურვადი განადგურება შენი, ღმერთთან არის განვითარება და ჭეშმარიტი თავისუფლება, სილაღე და სიყვარული და ზრდა, სიცოცხლის ხის შენში. განახე, ღმერთთან როცა ხარ, შენ რაც არ უნდა სიმაღლის მწვერვალზე იყო, თავს გზნობ უბრალოებაში. სიყვარულში არ გჭირდება არსად ასვლა,
წარმოჩენა არაფრის და ყველასთან ურთიერთობ თანაბრად, ღვთიურად. მაგრამ შენ რომ თავისუფალი არ ხარ, შენ ან სხვასთან ურთიერთობ ზემოდან, ქედმაღლობით, ან სხვა ურთიერთობ შენზე ზემოდან და შენ ხარ ქვემოთ. ან ქვემოთ ხარ, ან ზემოთ ხარ. ანუ ადამიანის გვერდით მოყვასით კი ვეღარ ხარ. ამიტომაც არის დღეს, რომ ან შენ ზემოთ არის ვიღაც და ზემოდან გელაპარაკება და შენ ქვემოდან ელაპარაკები, მერე რომ გამოხვალ თუ იპოვე შენზე ქვემოთ, შენ ზემოდან ელაპარაკები მას. არ გაქვს ის, რომ ყველას ელაპარაკო თანაბრად. სულიერ მოღვაწეებში განსაკუთრებით და გვერდი. ვერ არის ის მოდუნებული, რომ ყველას ელაპარაკოს თანაბრად. უბრალოებით, თავისუფლად, ლაღად, ლაღი გახსოვთ რა არის? ეს ხდება. ან ზემოდან ურთიერთობ, ან ქვემოდან. ვისაც წაეწევი ზემოდან ურთიერთობ, ვინც მოგეწევა ზემოდან ურთიერთობს ის შენზე და ამ მდგომარეობაში ხართ. ჭიდავის მდგომარეობაში ვართ. იმიტომ რომ თავისუფლები ვერ ვართ, ისე როგორც უნდა ვიყოთ. ან ზემოდან, ან ქვემოდან, ან შიში გაქვს, დომინირებს ვიღაც შენზე, ან შენ დომინირებ მერე გვერდით სხვაზე, რამდენიმე წუთში და ის არის შიში. ამ მდგომარეობაში ვართ. ეს არის ან გერევიან, ან ერევი. ეს ტექნოლოგია და ეს სამყარო არის ბნელის, ქვემოთ, ჯოჯოხეთს რომ ეძახი. მის სივრცეში არის ეს, ან შეგჭამენ, ან შენ ჭამ, ან ის გჭამს. და ეს არის ცხოვრება და ეს არის თავისუფლება? ამას ეჩვევი? ჯოჯოხეთში წასვლას ეჩვევი? აბა შენ 60-ში მაგით ვინ შეგიშვებს? დომინირებით და ამ ყველაფრით რო ცხოვრობ. მართლა ფიქრობ რომ შეგიშვებენ 60-ში და აბა მიდი დაჩაგრე ახლა სხვა იმაზე ზემოთ დადექი, იმაზე ქვემოთ დადექი. ნუ ეჩვევი, ამას ბნელი გაჩვევს ნენელა ჯოჯოხეთს. ვერ ხვდები? დღევანდელი გარე სისტემა გაჩვევს ამას. ქვესკნელში როგორ განაგრძო ბოროტი ქმედებები და დამიჯერე. იქ შენზე ტრილიონჯერ და 100,000 წლობით გაწვრთობილი, გაწურული ნაძირლები არიან, რომელსაც ვერ აჯობებ. ყველა ეს ბნელები იქ გამზადებენ შეჭმისთვის, რომ გშთან თქვენ. მეტი არაფრისთვის არ მიდიხარ შენ იქ მაგ მდგომარეობით. ვერ აჯობებ შენ იმათმა უკვე იმდენი იცხოვრეს მაგ ბოროტებაში, რომ გაწვრთობილი არიან ამაში. შენ ახლა მაგალითად ბოროტად ცხოვრობ და მაინც ფიქრობ, რომ იცი რა მე მაინც იქ თუ წავალ, იქაც ლიდერი ვიქნები. ლიდერი კი არ იქნები. ტუალეტის გაღალდივით გამოგიყენებენ, მარტივად გეუბნები. მაგისთვის გამზადებენ აქ და ღმერთი გამზადებს ღმერთობისთვის. და ვერ გაგიგია რა უნდა ქნა. თუ გინდა გიმეორებ ჭეშმარიტი თავისუფლება გაიხსენო, იმიტომ რომ გქონდა ბავშვობაში. ბავშვებს დააკვირდი. მაგალითად ერთი უცხო ბავშვი, მეორე უცხო ბავშვთან ისე მივა და გაუღიმებს და რაღაც კარგს გაუკეთებს, რომ შენ მაგას კი არა, სანამ ვინმეს რაღაცე კარგს ეტყვი, მათემატიკური ფორმულები გამოყავს თავში. ბავშვებისგან ისწავლეთ ჭეშმარიტი თავისუფლება. სერიოზულად გეუბნებით ამას. ბავშვი რატომ არის თავისუფალი? გაინტერესებთ? ბავშვი არის წმინდანის მდგომარეობაში. რატომ? იმიტომ რომ ბავშვი არის სუფთა. ბავშვი მერე ბინძურდება. მაგამდე მასში არ არის ბოღმა, ბრაზი, ბოროტება. ეს ყველაფერი შეიძლება ბავშვი გაბრაზდეს, მაგრამ ის გულით კი არ ბრაზდება ემოციებს რთავს, მაგრამ სიყვარულით ბრაზდება. სიყვარულშია ყველანაირად. წმინდანის მდგომარეობაში, წმინდანიც კი შეიძლება ვერ იყოს ბავშვის მდგომარეობაში, გარანტირებულად გეუბნებით. ამიტომ ბავშვებისგან ისწავლეთ ღმერთთან ჭეშმარიტი მდგომარეობა და ჭეშმარიტი თავისუფლება. ყველას მოგცეს თავი და უფალი. უფალმა მოგცეს თავისუფლება ჭეშმარიტი. უფალო მოგვეცი თავისუფლება ჭეშმარიტი. ამინ, ამინ, ამინ.